Ahlaki Bachalieshvili, opili gamomdzieblis garshemo ganvitarebuli procesebis shesakheb. Tamar Bachalieshvilis ojakhi miichnevs, rom sakmis opili gamomdzieblis Sergo Shubitidze ukanono patimaria. Advokati varaudobs, rom daapatimreben qvelas, vin sheechdeba sakmes nateli moqpinos. Tamar Bachalieshvili sakmis opil gamomdzieblis brals savaraudo dges tsauqeneben. Prokuratura mas tsruchvenebis mitsemas edaveba. Advokatis tkmit Shubitidze elodeboda daapatimrebas, man formulas etershits isaubra, rom stavazobden gakhmovanebuli ბრალდებების უარყოფას. Შუბითიძის მიმართ საქმის წარმოება 29 აპრილს, შაბათის ფორმულას ეთერში გასული აღიარებითი ინტერვიუს შემდეგ დაიწყო, სადაც მან თამარ ბაჩალიაშვილის საქმის უცნობ დეტალებზე ილაპარაკა და გამოთქვა ვარაუდი, რომ გამოძიება გაყალბდა. ინტერვიუს გასვლის შემდეგ შუბითიძე პროკურატურაში დაიბარეს. ქეთი ნადიბაიძე მუშაობს ამ თემაზე და ვრცლად მოგვიყვება პირდაპირ ეთერში საქმის დეტალებს. Დაახლოებით 1 საათში, როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ავჭალის წინასწარი დაკავების იზოლატორში, სადაც ამ დროისთვის სერგო შუბითიძე ყავთ გადმოყვანილი, მოვლენ პროკურატურის წარმომადგენლები, ასევე დაკავებულის ინტერესების დამცველი და დაახლოებით 1 საათში მას ოფიციალურად წაუყენებენ ბრალს სრულჩვენების ბრალდებით. ამის შესახებ ცნობილი გახდა პროკურატურის ოფიციალური საკმაოდ ვრცელი განცხადებიდან, სადაც ლაპარაკია სერგო შუბითიძის დაკავებაზე და ასევე ლაპარაკია მის დანაშაულზე. პროკურატურა ამტკიცებს, რომ სერგო შუბითიძე ჯერ შაბათის ფორმულას გადაცემაში საჯარო დილაპარაკა ტყუილი ბაჩალიაშვილის საქმესთან დაკავშირებით, შემდეგ კი იგივე ტყუილი გაიმეორა გამოძიების დაწყების შემდეგ უკვე სასამართლოში დაკითხვის დროს. ამიტომ პროკურატურა ამბობს, რომ მას წაუყენეს ბრალი ჩვენების მუხლით. საგამოძიებო უწყების განცხადებაში საკმაოდ ვრცლად არის ლაპარაკი სერგო შუბითიძის მიერ საჯაროდ გახმოვანებულ ინფორმაციაზე და პროკურატურის მიერ გამოძიების შედეგად გამოკვლეულ ინფორმაციებთან დაკავშირებით. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ თამარ ბაჩალიაშვილის მშობლებს, რომლებიც ამბობენ, რომ სერგო შუბითიძე არის მორიგი მსხვერპლი ამ საქმის. ისინი მიიჩნევენ, რომ მისი დაკავების მიზეზი არის ერთადერთი, რომ სიმართლე არ დადგინდეს მათი შვილის საქმესთან დაკავშირებით და რომ მათ მოლოდინი აქვთ, რომ სამაგალითოდ დასჯიან სერგო შუბითიძეს იმისთვის, რომ ვეღარავინ გაბედოს ამ საქმესთან დაკავშირებით. Სიმართლის ლაპარაკი თამარ ბაჩალიაშვილის მშობლები დარწმუნებულები არიან, ეს არის მთავარი მიზეზი, რატომაც დღეს ციხეში აღმოჩნდა ამ საქმის ყოფილი გამომძიებელი სერგო შუბითიძე. Amis დაჭერით უფრო დაამტკიცეს ის, რომ ეს კაცი მართლა ყველაფერს მართალს იძახდა და უბრალოდ სხვა გამოსავალი არ დაუტოვა შუბითიძემ ამათ, რომ დაეკავებინათ მეტი არაფერი და ეს არის სასოწარკვეთილი ნაბიჯი ამათი მხრიდან, მიასე ვფიქრობ. თავიანთავების დაჭერას შუბითის დაჭერა არ ჯობია და ამჯობინეს კიდეც ეს ის რა ქვია ქცევა და რამდენადაც ვიცი კიდეც ვიღაცები მიუგზავნეს, რომ არ იქ აფექტის მდგომარეობაში ხარ და იყავი ვითომ და უარი თქვი და ისა და როარ თქვა ამ კაცმა უარი და სიტყვის პატრონია და მართლაც პატიოსანი ადამიანია, ამიტომ ესეთი ის განახორციელა. სიმართლეს ლაპარაკობს ეს კაცი და იმის ეშინიათ, ვინ სიმართლეს ლაპარაკობს, იმას იჭერენ. ამ საქმეზე ეს პირველი არ არის, ბევრი იქნებიან კიდე, არიან კიდეც, ყველას ეცდებიან, რომ დაიჭირონ ეს, არ გამოუვათ, რასაც ესენი აკეთებენ. Upro tuton ჯღამდებიან ამ კვლელობაში, თავიანთი საქციელი იმას იძლევა უკვე, ვისი დავალება შეასრულეს კვლელობაში, ვინ გამოიყენეს, რომ ნენელა ჩანს ამათი საქციელით, ჩანს თვითონ ყველაფერი. თამარ ბაჩალიაშვილის მშობლები ამბობენ, რომ არაპირებენ გაჩერებას და გაჩუმებას, ამბობენ, რომ საზოგადოება უახლეს მომავალში შეიტყობს ოჯახის გეგმებთან დაკავშირებით და მათ შორის დღეს დედა მაგალითად არ გამორიცხა, რომ დაიწყონ კონკრეტული მოთხოვნებით პერმანენტული აქციებით. როგორც უკვე გითხარით, დაახლოებით 1 საათში სავარაუდოდ სერგო შუბითიძეს ოფიციალურად წაუყენებენ ბრალს ცრუჩვენების გამო. პროკურატურა ირწმუნება, რომ არაერთ ეპიზოდში მან ილაპარაკა სიცრუე, ერთი მხრივ გადუება შეიყვანა სიცრუეში, მეორე მხრივ გამოძიებაც. მაგალითად პროკურატურა ირწმუნება, რომ როდესაც სერგო შუბითიძე ამბობს, რომ თამარ ბაჩალიაშვილის ავტომობილიდან, შემთხვევის ადგილიდან ამოღებული მობილური ტელეფონი არასათანადოდ იქნა შენახული, რომ სავარაუდოდ ის თავის დროზე არ დალუქულა ან მოგვიანებით მოხსნეს ლუქი და გარკვეული მანიპულაციები ჩატარდა გამოძიების მხრიდან. ამ ინფორმაციას უარყოფს პროკურატურა, ისევე როგორც უარყოფს ინფორმაციას
informația, smotmeta dacă etuis formatan dacă au și rebit, șerceul etuaptan dacă au și rebit, da, se șemdec, și în sota hnesina se vebe sa obret, bacalia și lebis ojahis advocat, Mihail Ramișul, romelic, ojahis mzgau sa da se ve ambobstrom, sergoș ubitize, dacă au procuratura mholodimitom roman, ila paraga, simartle, da și de samzare ulorogorci sa ambobs, gahada, sajaro, am sakmestan dacă au și rebit, ase Mihail Ramișul, argam Moritz Hamstrom, am sakmestan dacă au și rebit, Minski șeț de basi, martlis gatova, spela, ahmocindes, gisotev, smihma, maciorisisis. Meti sva gamosavali matara utrom dahuruli sakme romelis ari ho bolunde sulat gamozebuli kaamqaro imiti ro tkuat tkuat shubitizets ki itqueba rats me mimachine ro amas sazogadoeba upro kargat shepasips kide usov mekhas ro nebismeri adamiani vinske am sakmes khmas amoiqebs an rame informatsias qvelas absolutura daapatimreben da qvelas sauqeneben pras matchoris arts mevar gamunaklis de shedeba chens tsinaudekats gaaketon qvela იმიტომ რომ თავიდან ვამბობდი რომ ამ საქმეში გარკვეულ ძალას ჰქონდა პირადი ინტერესი რომ ამ გოგოს მკვლელობა და არა თვითმკვლელობა არასდროს არ ყოფილიყო დადგენილი ვის მიერ და როგორ გაკეთდა. Რას ფიქრობთ და რა პოზიცია აქვს თავად დაკავებულს საქმის ყოფილ გამომძიებელს სერგო შუბითიძეს? ამას სავარაუდოდ გავიგებთ უახლეს საათებში, მას შემდეგ რაც ადვოკატი მოინახულებს დაახლოებით ერთ საათში ველოდებით აქ ადვოკატის მოსვლას, ის მოისმენს ბრალდებულის პოზიციას და ალბათ ამის შემდეგ საზოგადოებისთვის და მედიისთვის გახდება ცნობილი თავად ყოფილი გამომძიებლის პოზიციას. თუმცა მანამდე შეგახსენებთ იმასაც, რომ როდესაც ტელეკომპანია ფორმულას შაბათის ფორმულას გადაცემა მან საჯარო დილაპარაკა ამ საქმესთან დაკავშირებით, მაშინვე არ გამორიცხა ის, რომ გარდა იმისა, რომ მისი უსაფრთხოება, მისი და მისი ოჯახის უსაფრთხოებას ემუქრებოდა საფრთხე, ასევე არ გამორიცხა ისიც, რომ ის უახლეს მომავალში შესაძლოა დაეკავებინათ კიდეც.